ეს ძალადობრივი დაკიმასხარაობა თბილისის აეროპორტში ივანიშუმა და მისმა ოპრიჩნიკებმა დადგეს ერთადერთი მიზნით და ეს მიზანი იყო ჩემთვის პასპორტის ჩამორთმევა. ასე აფასებს ევროპული საქართველოს ლიდერი მისთვის 2000 ლარიანი გირაოს შეფარდებას და პასპორტის ჩამორთმევას. გიგი უგულავა აეროპორტში მომხდარი დაპირისპირების ფაქტზე საქალაქო სასამართლოს გუშინდელ გადაწყვეტილებას გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ყველაფერი ივანიშვილის მიერ ოპოზიციის წინააღმდეგ დაგეგმილი სცენარის ნაწილია. უგულავა ამბობს, რომ ხელისუფლების სამიზნე დღეს ყველა ოპოზიციონერი ლიდერი და მედია საშუალების ხელმძღვანელია პოლიტიკური დევნის იარაღი კი პროკურატურა და სასამართლო, რომლებსაც ივანიშვილის გუნდი მორჩილი კადრებით აკომპლექტებს. ჩვენ გადავიქეცით ქვეყანად, სადაც ყველა ოპოზიციის ლიდერი არის ან სისხლის სამართლის დევნის ქვეშ, ან ზოგადად დევნის ქვეშ და ან ციხეში და აქ მარტო წინა ხელისუფლება არ იგულისხმება მოგეხსენებათ და ყველა ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი მედიის ან დირექტორი ან მფლობელი არის სისხლის სამართლებრივი დევნის ქვეშ. უნდა გავაკეთოთ დასკვნა, რა ტიპის ქვეყანას გვთავაზობს ივანიშვილი, სადაც ყველა განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანი პოლიტიკურად კი არის დევნება ან პოლიტიკურ ოპონირებაში, არამედ ჩვეულებრივად პროკურატურის და სასამართლოს ძალით, რომლის ესე ვთქვათ ჩაყლაპვა გუშინ ბოლომდე გაფორმდა და ჩვენ ნახეთ ყროლში დამტკიცებული მოსამართლეები. ხელისუფლების მიერ პოლიტიკური ოპონენტების დევნაზე საუბრობენ უგულავას თანაგუნდელების, თუმცა დარწმუნებულნი არიან, რომ მსგავსი მეთოდებით ივანიშვილის სახლში წასვლის პროცესი მაინც ვერ შეჩერდება. ეს ყველაფერი ამტკიცებს ერთ რამეს, რომ ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც კარგად იცის, რომ ქართველი ხალხი მას სახლში გაუშვებს, ამ მეთოდებით პოლიტიკური ოპონენტების დევნით ცდილობს, რომ მოისუფთაოს გარემო და რადაც არ უნდა დაუჯდეს, ჩაებღაუჭოს თავის სკამს. მას აქვს პოლიტიკური პროკურატურა, პოლიტიკური სასამართლო, მაგრამ საპროტესტო მუხტი არის იმდენად ძლიერი ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, რომ ესეთი მეთოდებით მისი სახლში წასვლა ვერ შეჩერდება. პოლიტიკურ დევნას კატეგორიულად უარყოფენ ქართულ ოცნებაში. პარტიის გენერალური მდივანი საქმის დეტალებს არ იცნობს, თუმცა ვარაუდობს, რომ უგულავასთვის პასპორტის ჩამორთმევა საჭირო იყო. ალბათ საჭირო იყო. მე არ ვიცი, გამიჭირდება დეტალებს არ ვიცნობ, შესაბამისად მე გამიჭირდება გავცე ამ შეკითხვას პასუხი. ალბათ საჭიროებიდან გამომდინარე, არანაირი პოლიტიკური დევნა არ არის, კონკრეტული საკითხები დანაშაული. ფიზიკური დაპირისპირება თბილისის აეროპორტში 11 დეკემბერს მოხდება. პოლი საქართველოს ინფორმაციით, ორი სპორტსმენი მამაკაცი, გიგი უგულავას და საკრებულოს დეპუტატ გოკა გაბაშვილს თავს დაესხნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. თუმცა პროკურატურამ ამ საქმეზე ბრალი გიგი უგულავას არ უდგინა. სპორტსმენი ბადრი გავაშელიშვილი კი დაზარალებულად ცნო. ბრალდების მხარი შუამდგომლობა გირაოს შეფარდების თაობაზე გუშინ საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა. მოსამართლე ზვია ჩარაძის გადაწყვეტილებითვე უგულავას პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და პასპორტი ჩამოერთვა. ევროპული საქართველოს ლიდერი, რომელიც გუშინდელ პროცესს არ დასწრებია, მოსამართლის გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში ასაჩივრებს, თუმცა სამართლიანი გადაწყვეტილების იმედი არც მეორე ინსტანციის სასამართლოსგან აქვს.